გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გავუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარი ბოლკოცა. მოგესალმებით და მოკლედ გეტყვით დღევანდელი ჰეშტეგების და იმ თემების შესახებ, რომლებზეც უფრო ცალ უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად. ბავშვთა განვითარების საკითხებზე უნდა ვისაუბროთ გადაცემის დასაწყისში. გაეროს განვითარების ფონდისა და აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ერთობლივი თანამშრომლობით ბავშვთა ზრდისა და განვითარების ზედამხედველობის ახალი სისტემა ინერგება. ბავშვთა საკითხების მიმოხილვას გავაგზავნებთ მორიგ სტუმართანაც, თუმცა ამჯერად არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებასა და არსებულ მანკიერ პრაქტიკაზე ისაუბრებს ჩვენი სტუმარი თეონა კუჭავა, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელი და არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების პროგრამის ხელმძღვანელია საქართველოში. კიდევ ერთი თემა გვაქვს თქვენთვის, მოგიმზადეთ სიუჟეტი ფეხბურთის ერთ-ერთი საინტერესო და მეტად საჭირო სახეობის შესახებ, რომლის ფარგლებში ახლახანს ჩატარდა მორიგი შეხვედრა თბილისსა და ბათუმის გუნდებს შორის. შეხვედრისა და სახეობის შესახებ სიუჟეტით მოგიყვებით მოგვიანებით. დღევანდელ გადაცემაში შეწყალების პოლიტიკაზეც უნდა ვისაუბროთ. ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი და ანალიტიკოსი ლაზარე ჯიბლაძე იქნება მორიგის სტუმარი. ეს თემა კვლავ აქტუალურია, დარჩა რიგი საკითხები და კითხვები და ამ შეკითხვებს დავუსვამთ სტუმარს. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და კითხვები გადაცემა ჰეშტეგის Facebook გვერდზე, სადაც გადაცემისთვის თვალის დევნება ასევე ლაივ რეჟიმში შეგიძლიათ. 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვების ზრდისა და განვითარების მონიტორინგს განსხვავებული სისტემით განახორციელებს სახელმწიფო, რაშიც მას ევროკავშირი და UNICEF-ი დაეხმარება. პროგრამა საპილოტია და იგი აჭარის რეგიონით დაიწყო. რას გულისხმობს ზედამხედველობის ახალი სისტემა? დეტალებს ჩვენ სტუმარი გვეთყვის თამარ უგულოვა, ჯანდაცვის სპეციალისტი ბავშვის განვითარების მონიტორინგის საკითხებში, რომელიც ამავე დროს გაეროს ბავშვთა ფონდს წარმოადგენს. თამარი სტუდიაშია, შეგიძლიათ მოგვიგზავნოთ და ვისაუბროთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა, რომ ხართ ჩვენ სტუდიაში. მადლობა, რომ ხართ ჩვენ სტუმარში. ქალბატონ თამარ, რას გულისხმობს 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვების ზრდისა და განვითარების ზედამხედველობის ახალი სისტემაზე? ამაზე რომ მოგვიყვეთ და რადგან ვამბობთ, რომ საპილოტეა, აქამდე რა ფორმით ხორციელდებოდა ეს ზოგადად და რას გულისხმობს აი განვითარების მონიტორინგი? კი ბატონ. დავიწყებ იმით, რომ ბავშვის ზრდისა და განვითარებაზე ზედამხედველობა ეს არ არის ახალი გამოგონება. ეს არის პირველადი ჯანდაცვის დეკლარირებული ფუნქცია. ანუ პირველად ჯანდაცვას, რომელიც ორიენტირებული უნდა იყოს ყველანაირი დაავადების პრევენციაზე, ერთ-ერთ მოვალეობად სწორედ ეს ეკუთვნის, რომ მან უნდა განახორციელოს ზედამხედველობა, როგორ ვიიზდება, როგორ ვითარდება ბავშვი. ამ შემთხვევაში საუბარია არა მარტო ფიზიკურ ზრდაზე, არამედ მის გონებრივ კოგნიტურ განვითარებაზე. და შესაბამისად ამ ქმედებით პროაქტიულად უნდა გამოვავლინოთ ის ბავშვები, რომელსაც რაღაც გარკვეული განვითარებაში შეფერხება აქვს, ჩენელებულად ვითარდებია და დროულად მოხდეს ამ პრობლემის აღმოჩენა, მიმართვა თუ მისი რეფერირება, საჭირო რეფერირება და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის, როგორც გითხარით, დეკლარირებული ფუნქცია, ის არ ხორციელდება ესე. ანუ ამდენი რეფორმის კვალდაკვალ ნელ-ნელა დავკარგეთ ის, რომ პირველადმა ჯანდაცვამ თავისი ძირითადი ფუნქცია, რომ ამ პრევენცია მოახდინოს დაავადებების, ეს ფუნქცია დაიკარგა. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ მუშაობა იმაზე, რომ შემოვიტანოთ თავიდან და თითქოს ეს გამოჩნდა როგორც ახალი მიმართულება და ზედამხედველობა, ახალი კუთხე. მაგრამ სიახლე ამ ყველაფერში არის ის, რომ ამ ყველაფრის აღრიცხვა ხდება ელექტრონული სისტემის საშუალებით. საინტერესოა უფრო ცალკე რომ თქვათ, რა სახის ინფორმაციის შეგროვება ხდება ბავშვის შესახებ და ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზე, რადგან ბევრ ბავშვთან გვაქვს საქმე, საჭირო იქნება პერსონალი, დამატებითი პერსონალი, რომელიც ამ ინფორმაციას შეგროვს. ჩვენ ვიცით, თქვენ პლანშეტებით გამოყავით, სადაც გამარტივებს ელექტრონულად ამ ინფორმაციის შეგროვებას. პირველი რა ინფორმაციას აგროვებ და საჭირო იქნება თუ არა დამატებითი ადამიანური რესურსი, რადგან ოპტიმალურად და თქვათ ძალიან კარგად შევგროვოთ ეს ინფორმაცია. პირველ რიგში ამ მიდგომით ჩვენ დავეხმარეთ ქვეყანას იმაში, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო მოვლის უწყვეტობა. ანუ სამწუხაროდ ესეც დაიკარგა წლების განმავლობაში, რომ ბავშვი დაიბადება სამშობიაროდან და ის მიდის პირველად ჯანდაცვაში, მაგრამ როდის მიდის, აი ეს კავშირი როგორ უნდა აღდგეს, როგორ უნდა სამშობიაროში შეიძლება არც დაიბადოს და სახლის პირობებში. უმეტესობა როგორ სტატისტიკა გვიჩვენებს, იბადება სამშობიაროში, მაგრამ სამწუხაროდ გვიან იგებს პირველადი ჯანდაცვა ამ ბავშვის ქვეყანაზე ბოვლენის შესახებ, რომ ის უკვე სახშია, რომ მას სჭირდება მიხედვა და ასე შემდეგ. ელექტრონული სისტემის საშუალებით ჩვენ ეს ბავშვი უკვე აღარ გვეკარგება. ანუ
خم خدولو بیسکوش قبلا لب این صوتیدن رگورسکی از گامو با سامشو بیاروس این دارو ای کارسه بولی الکترونیک سیستم داوک آشیل ده باهم سیستم از نسیگنالی ساشوال بیت میگذره باوشی شمویدم آم کنکرت اولی پیرولادی جندات سوئیس اکیمیس ساموکمدو آریالشی آمیش شم دک پیرولادی جندات از پیرولادیشی آریک نبا دامات ابیتی پرسونالی آنو اساتیس پункتیا رومولساز رگورس گیتخاری توند آخوتیا لبدس پیرولادی جندات سوئیس گولی اکیمی دا اکتانی گندورد چون شم تخواشی پیلوت اورا داویگت سوپلیس امبولاتوریه بیامیتو ساوباریگو سوپلیس پیرولادی جندات سوئیس اکیم زد اکتان زد آنو ساکمانی سیرا و دنوبید خوست آدمیان روی اسرسی آمشم تخواشی دامات ابیتی چون آمشم تخواشی آر گاگوک اتبی اکسنتی دامات ابیتی کادریس شم قانزه سیستم آرسه بود پیروالاتی جنده تویس امبولاتوری بس داره دنید، اون آم امبولاتوری بس کادریس گذلیره با مخت روم باشیس متوقع اورگان ویتاره بس متوقع اوره بس شستاد لبلو با آخالی صدنا مات میگوت دمت ابیت هم آم ساشواله. آخه میت خرید برم گادم زده با آخسه نت خرید کنده نیست دیت آلبی رازت سوند میگت سر رازت سوند میگت سر اورا دغبا راری قلا زم نشدنی کمپوننت ابیرات سعی آم شگرو بول اینفورماسیا مدت صد اکیدن داوید که پروم اساتی سابیلوت. آنو او اغراضات مالوبلی وات آجاریس تابرو بیس آجاریس چندات سوی سامینیستروسی روم ایام پروژت گاوتیس ماسپینزلوبا. دگاوتیس ماسپینزلوبا ساک ما ادید ماست ابزایمی دارم پاکتی اورا دام پیلوت ما میت سوا آجاریس خلیلا سوپلیس امبولاتوری. آمیت اومایس پلانشت ابیروم لیست که نخزنه داوریگدا آجاریس خلیلا سوپلیس امبولاتوری است. خلیلا ارتبلی وادی قام پروتکشی چارتولی رامد ساشواله با ماش تابی شکن ایستی رو چون شگودلیا اوقه ویساوبرد رامدند ریالیست اوریام کلا پریزگاکت با وگرویب در اینفورماسیاس وگرویب تدیس اینفورماسیاس آنو تدیس شوبیارو بیشم دگمی پریودی شس خب اسات استاتیستیکورات هست به دادگنیلیا رو وقت کارو اولی داده تاسیکتیلو با تکافشیر بولیاریس کارتول بول شوبیارو بیشم دگم پریود تا روملیس آموزنو با اوجاخشی چرت خوب می‌دروند و رامویت نبین، اکیم تنار می‌دیان، رقت خود از خمیز زب توی تنارک می‌بینم مسخره ده، اون کیس مومنتی رو دست از اکیم تن می‌دیان، تغییر نبوده، آمیتام شصت لبلیا، از ولپری پریبلم رو ملیت از آتیل بادی شیل بایی خوست آیدن، لذت آلوبیت دام تردس، آمیتام از سیستم آسیب شوبیارو بیشیم دکم پریوچی دیدیس متوال اوره باس مایاز رفت، مایاز رفت دیدیس پسیکیوریم دکم ماره بیش چه ول بریت اسکیت خرید کامو کیت خواستیم دارو خشیریاری خودم رو دست چوبی رو بیشتر دیده بساخت پریبلم ریسکامو باشه بذار متوال اوره بیش خاریس خیلی داغل بیاریس اساتیس باوشیس تدیس گاندات لب باوشیس مولی ساکیت خبزه اساتیس باوشیس کوی بیساکیت خبی اساتیس باوشیس آنتروپومترولی مناطق میبینم میسیت آنا سیگرده ولا پریساخت اغريت خو تا درو تگان نلوبشی امزه توال اوریس دم نبا تا کی دهتیم نشون لوبانی اساتیس اگرچه آد بولی گان ویتاره بیس نیشان سویت ابیس نیشان سویت ابتن میمارته باشی باوشیس کوماری او بیشه پس مارتی و تروگید خد مقالیتات دادگنیلیا روم سوپلیوشی ارسه بولی گلوبالورات باوشوه بیس 80% اما ساکشی اونده اگه تبدیس اما اوری تویس اساکشی ایگی مودیس اتخی تویس اساکشی اونده جده بودیس دا اسه شده چون تو گفت مونت سمه بیرم دید سارت ویترده با سارت میدیس ای ساکوی چمه شروع اسه تی متوال خوره او بیس اسه تی تیپ یکم دیار ارسه بوب دا ایخلا او که هم سیستماشی چارتولی خویلا باوشی اصلا کبریبا دیغبس هم سرویس دا ایما ساکشی رو دستیس میدیس پیرولادی جندات سویس داده سه بوله باشی امبولاتوریاشی آن او پیرات اسوبا اینی چه با کلینیکی سرمو مدگنلیز ویزیت بینازه همشم تخو باشی سا اغریت خوابز رام دیند باوشویس کان ویتاره با خطه با ایم تادگنی نورمیس پرگلیش کامتان تامر سا اینترسو با پروگرامشی رو امکمه ده بوله ده تاره گیسره بوله اکسه سور مدز داتی باوشی رو کورتس چوین ویچه سا اینترسو وینری نیست باوشو بی وینس اوکوی هم پریوچی دایی با دا تو کد راغت منزلیس اوکان دایی با دن پیرو بیتات وین مخطه بینا پروگرامش ده سابلو ساخه ایر ساخه رو دیست
მიეცემა საინტერესო რეგიონებს ფარგლებში. სისტემას ქვია 0-დან 6 წლამდე ზედამხედველობის, ანუ ვიდრე დაბადებიდან ვიდრე ბავშვი წავა სკოლაში, აი ამ სისტემით უნდა ხდებოდეს მათ განვითარებაზე ზედამხედველობა. ამიტომ ჩვენ ყველა ბავშვი, ვინც ამასაკობრივ ჯგუფში ხვდება და ამ ამბულატორიების მომსახურეობის ქვეშ იმყოფებიან, ყველა ეს ბავშვი დავარეგისტრირეთ სისტემაში. ისინი, ვინც ამ პერიოდში დაიბადნენ, პირდაპირ მოხვდნენ პირდაპირ ამ სისტემაში დარეგისტრირდნენ. სხვები რეტროსპექტულად შევიყვანეთ სისტემაში. მე ვერ გეტყვით ახლა, რომ ეს სისტემა უკვე პირველივე დღიდან გამართულად მუშაობს, იმიტომ რომ ასეთი რთული სისტემის ამუშავებას ბუნებრივია რაღაც თავისი პერიოდი ჭირდება. Ну, სირთულესაც ეხება, ალბათ ძალიან რთული იქნება მთლიანად ამ პროგრამის განხორციელება თავისი შინაარსით ჩვენ ვილაპარაკეთ პრობლემებზეც. მით უფრო აი როცა საუბრობთ, რომ ამ სისტემის ძირითადი დანერგვის ძირითადი მოტივი არის ბავშვის ზრდასა და განვითარებაზე ზედამხედველობა. თუ გავითვალისწინებთ სოციალურ კონტექსტს, თქვენ დღეს იყავით ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში, სადაც სოციალურად დაუცველი ადამიანები ცხოვრობენ. რამდენად არის რეალური და შესაძლებელი, რომ სახელმწიფო მოახერხოს აი იმ სისტემაში და იმ სტანდარტების დაკმაყოფილება, რაზეც თქვენ საუბრობთ და რაც არის სასურველი ბავშვის ზრდისა და განვითარებისთვის, როგორ ფიქრობთ, ან რამდენ ხანში მოხერხდება აი ამ ყველაფრის გაკეთება? იცით რა, ის ჩვენ რაც ნახეთ დღეს ოცნების ქალაქში, ასეთი შეფასებით მე ჯანდაცვის სერვისებზე და მომსახურეობაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ჯანდაცვის სერვისები ჩვენ იქ არ შეგვიფასებია, მაგრამ თუნდაც ის ფაქტი, რომ ასეთი ჰიგიენურ სანიტარული პირობებში, რომ იქ არ არის არანაირი ეპიდაფეთქება, იქ არ არის კონკრეტულად გამოყოფილი რაღაც ავადობის უფრო მეტი შემთხვევები და ეს უფრო ასეთი კონცენტრირებულ რაღაც პრობლემებთან ჯანმრთელობის ხრივ არ გვაქვს საქმე, იძლევა იმის საფუძველს, რომ თქვა, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვა იქ მუშაობს ნამდვილად კარგად. მაგალითად, რომ უფრო გასაგები იყოს, თუ ბოლოს ქვეყანაში წითელაა გავრცელებული და შესაძლებელია, რომ წითელის აფეთქების ერთ-ერთი ცენტრი ყოფილიყო სწორედ ოცნების ქალაქი, იმ შემთხვევაში თუ იმუნიზაციის სერვისები კარგად არ ჩატარდებოდა. ამიტომ ვთვლი, რომ ალბათ ეს კუთხე აქ დაალაგებულია. ჩვენი ვიზიტი უფრო მოიაზრებდა ბავშვების ფსიქოსოციალური ხარდაჭერას და იმის ნახვას, თუ რა პირობები აქვს ამ ბავშვებს განვითარებისათვის. არიან თუ არა ისინი იგივე პირობებში განვითარების კუთხით, როგორც სხვა ოჯახების წარმომადგენლები და სხვათა შორის ეს ზედამხედველობის სისტემა ამ ფაქტორებსაც უყურებს, ანუ შეისწავლის ოჯახის მდგომარეობას, იქ ეს იქნება უგულებელყოფის, ძალადობის გამოვლენის თუ სიდუხჭირის გამოვლენის კუთხით, ამ ფაქტორებსაც ითვალისწინებს და ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არის ამ ყველაფრის მონიტორინგი და ზედამხედველობა და აღწერა და რაღაცა ერთიან სისტემაში მოქცევა. ქალბატონ თავარ, ჩვენ და ხო, თუ არ გაქვს კითხვა, ივანე, დავემშვიდობოთ ქალბატონ თავარ, ძალიან დიდი მადლობა სტუმრად რომ მოხვედით სტუდიაში და ძალიან მნიშვნელოვანი საქმის კეთება დაიწყეთ. წარმატებას უსურვებ თქვენს გუნდს, ჩვენ და დავემშვიდობოთ ქალბატონ თამარს და უნდა გადავიდეთ მომდენო თემაზე. დიახ, ხოლმე გადავიდეთ ჩვენ შემდეგ თემაზე, რომელიც ასევე ბავშვთა საკითხს ეხება და ჩვენ შემდეგი სტუმარი შემოგვერთება რამდენიმე წუთში, მარიამ, ბოლო პერიოდში ალბათ ხშირად ხსმენიათ თქვენ მოზარდების მიერ ჩადენილ დანაშაულებს შესახებ, იქნება ეს წულმანი ხულიგნობა, მაღაზიის ძარცვა თუ სხვა. პირველი ასაც ალბათ გაიფიქრებდით, არის შემდეგი დავსაჯოთ ბავშვები კანონის სრული სიმკაცრით, რათა აღარ გაიმეორონ იგივე ქმედება, თუ ბევრი მაგრამ არის ამ საკითხში მოკლედ. დიახ, მთელ ამ ამბავში არის ერთი კიდევ ერთი ნიშოვანი, მაგრამ სამწუხაროდ ყოველს გვავიწყდება, რომ ამგვარი დანაშაულის უკან თითქმის ყველა შემთხვევაში დგას ბავში, რომელსაც როგორც ოჯახის, ისე სახელმწიფოს რუნვა აკლია. დგას ბავში, რომელიც ამ ვითარებაში არათუ დამნაშავე, არამედ შეიძლება ითქვას მსხვერპლი, ალბათ საკითხის ამგვარად წარმოჩენა არასიამოვნებად დაზარალებულ კომერციულ სუბიექტებს, თუმცა ვეცდებით, რომ მსჯელობის სისწორეში დაგარწმუნოთ. რა თქმა უნდა, როგორ უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა დასჯაზე ორიენტირებული, თუ რეაბილიტაციაზე, მხარდაჭერაზე ორიენტირებული, თუ ძალაუფლებაზე, ამ და სხვა საკითხების შესახებ გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელი გვესაუბრება პირდაპირ ეთერში. თეონა კუჭავაა ჩვენი სტუმარი. შეგიძლიათ მოგბრძანდეთ და სწორედ ჩვენ დავიწყეთ ბავშვთა უფლებებზე საკითხი ჯანმრთელობის კუთხით, ეხლა ვაგრძელებთ მართლმსაჯულების კუთხით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, ფიქრობ.
Ბოლო პერიოდში თქვით ივანე მახსენე რომ მომრავლდა და პატარა ასაკში 14 წელს მიუწეულ ბავშვებში რაღაც აი დანაშაულის ისეთი დანაშაულები რომლებშიც მონაწილეობენ ეს ბავშვები აღნიშნული დანაშაულის მიმართ როგორი არის სახელმწიფო მიდგომა ეს გვაინტერესებს უპირველესად და რა ბერკეტები გააჩნდა მაგათეთ იგივე იუსტიციის სამინისტროს ან თქვენ რა მონაწილეობას იღებთ თქვენი ორგანიზაციის სახელით ამ დანაშაულების პრევენციაში მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის თემა მართლაც აქტუალურია სანამ ამ საკითხზე გადავიდოდე რომელიც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების რეფორმის ნაწილია მე მინდა ზოგადად ვისაუბრო არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების რეფორმაზე იმ მიღწევებზე შედეგებზე რაც ჩვენ გვაქვს და მიმართულებებზე საიტკენაც უფრო უნდა გაძლიერდეს მუშაობა და ერთობრივი ძალისხმევა მივმართოთ ამ მიმართულებების გასაუმჯობესებლად და დანაშაულის პრევენცია ერთ-ერთია მათ შორის. პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების რეფორმა მიმდინარეობს 2009 წლიდან და ძალიან ბევრი მიღწევა გვაქვს ჩვენ ამ რეფორმის ფარგლებში სახეზე. პირველ რიგში აღვნიშნავ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექს, რომელიც 2015 წელს იქნა მიღებული და 2016 წელს ამოქმედდა. ეს არის უდაოდ რევოლუციური დოკუმენტი, ასე ვთქვა, ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში, რომელიც აერთიანებს კანონთან კონფლიქტში მყოფი ბავშვების და ზარალ და მოწმე ბავშვებთან დაკავშირებულ საკითხებს. ანუ უფრო მარტივად რომ აღვნიშნოთ, სისხლის სამართლის მართლმსაჯულების, ასე ვთქვათ, სისტემაში მოხვედრილ ბავშვებს. კოდექსი აახლოვებს ჩვენს კანონმდებლობას საერთაშორისო სტანდარტებთან და ბავშვის უფლებათა კონვენციასთან, გაეროს ბავშვის უფლებათა კონვენციასთან, რომელიც არის უნივერსალური დოკუმენტი ბავშვის უფლებათა სფეროში და წელს საერთაშორისო 30 წლის იუბილეს აღნიშნავთ ბავშვის უფლებათა კონვენციის და შემოაქვს უნივერსალური მნიშვნელოვანი პრინციპი და მექანიზმი მართლმსაჯულების სისტემაში მოხვედრილი ბავშვებთან დაკავშირებით. პირველ რიგში და თქვენ აღნიშნეთ აქ როგორი უნდა იყოს პასუხი. თქვენ სახელმწიფოს მხრიდან პასუხი უნდა იყოს სადამსჯელო და თუ უნდა იყოს სარია მარიაბილიტირებელი მხარდამჭერი. პასუხი არის ცალსახა და პასუხი არის ნათელი, რომ რეაგირება სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს მხარდამჭერი და მარიაბილიტირებელი. საერთაშორისო სტანდარტები. კი ბატონო, აი სწორედ მაგის შესახებ მინდა მოგითხროთ, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი უშუალოდ სისხლის სამართლის მართლმსაჯულების სისტემაში მოხვედრილი კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვანების მიმართ სწორედ აი ასეთი რეაგირების მექანიზმს გვთავაზობს ჩვენ და აი ამ პრინციპებს გვთავაზობს. პირველ რიგში ამ კანონის კოდექსის მიხედვით უპირატესი ყურადღება უნდა მიექცეს ბავშვის საუკეთესო ინტერესების განხორციელებას მართლმსაჯულების სფეროში. ეს არის მისი რეაბილიტაცია. მიდგომები, რასაც კოდექსი გვთავაზობს, ეხმარება ბავშვს გაიაზროს მის მიერ ჩადენილი მართლწინააღმდეგო ქმედება, მიხვდეს თუ რა შედეგი მოუტანა მან დაზარალებულს, საზოგადოებას და ასე შემდეგ და შეეცადოს თავისივე ძალებით, თავისივე ქმედებით გამოასწოროს მიყენებული ზიანი, ესე ვთქვათ. აი ეს ყველაფერი ბავშვს აი ევალდებულება, რომ თვითონ მარტო გააკეთოს ეს ყველაფერი თუ არის ჩართული ამაში ოჯახის, სახელმწიფო, ფსიქოლოგების, სკოლა და ასე შემდეგ. ძალიან კარგი შეკითხვა. მართლმსაჯულე, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულება, ეს არის მულტიდისციპლინური მუშაობა, სადაც ყველა პროფესიონალი და არა მარტო მართლმსაჯულების სფეროს წარმომადგენლები, აქ არიან სოციალური მუშაკები, აქ უნდა იყვნენ ფსიქოლოგები, პედაგოგები, ძალიან ბევრი პროფესიონალი, რომელიც ბავშვის ირგვლივ იკრიბება და ეხმარება მას სწორედ იმაში გაიაზროს და თავისივე ქმედებით და თავისივე მის მიერ განხორციელებული აქტივობებით გამოასწოროს მიყენებული ზიანი, ვთქვათ, დაზარალებულთან კონდეს გარკვეული დიალოგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის პრაქტიკული მექანიზმი არის განრიდების და მედიაციის პროგრამა, რომელიც დაინერგა 2010 წელს და კოდექსმა კიდევ უფრო გაამყარა, ესე ვთქვათ, და გააძლიერა ეს მექანიზმი. ეს რას გულისხმობს? ეს არ გულისხმობს იმას, რომ არასრულწლოვანი, რომელმაც კანონით არღვია, ავარიდოთ ზოგადად პასუხისმგებლობას. განრიდების მექანიზმი, ეს არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის დევნის ალტერნატიული ფორმა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვი არ ხვდება მართლმსაჯულების სისტემაში, თუმცა მასთან მუშაობს სოციალური მუშაკი, მასთან მუშაობს პროკურორი, ხშირ შემთხვევაში ადვოკატია ჩართული პროცესში, მუშაობს მედიატორი, თუ საჭიროა ფსიქოლოგიც ჩაერთვება.
ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის დაზარალებულის მონაწილეობა პროცესში. Та ყველა ეს პროფესიონალი ამზადებს პროცესისე, რომ აი ამ მედიაციის პროცესზე დაზარალებული და კანონდამრღვევი ხდება ერთმანეთს, იმართება დიალოგი და სწორედ იქ დგება აი ამ პროცესში თანხმდებიან იმ პირობებზე, თუ რაც უნდა რა უნდა შეასრულოს კანონდამრღვევა ბავშვმა დაზარალებულის თუ საზოგადოების საწინააღმდეგო. Და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ალტერნატიული ზომა და აღდგენითი მართლმსაჯულება, აი რაზეც ვისაუბრე ხა ყველაფერი, ეს გაიაზროს, გამოასწოროს ასე შემდეგ, ეს არის საუკეთესო საშუალება კანონთან კონფლიქტში მყოფი ბავშვებთან საუბრში. თავიდან დავაყენეთ მანკირი პრაქტიკებიც არსებობს და ძალიან მშვა თქვენ თავად თქვით სოციალური მუშაკის მნიშვნელობა და ჩვენ გადაცემა მარი არეთქა ცემა გავკეთებია, სადაც საუბრობენ სოციალური მუშაკების გამოწვევების შესახებ, თქვათ მათი ანაზღაურების კუთხით, კვალიფიკაცია, მხარდაჭერა და ასე შემდეგ, თქვათ აი ამ ჩამოთვლილი საკითხების თქვათ არარსებობა და მთლიანად ამ პროცესს ვერ შევწყობს ხელს თავდავით მაგაზეც, ხომ? თუმცა საინტერესოა შემდეგი კიდევ სტატისტიკის შესახებ, თუ დღეს არსებობს ჩვენს მართლმსაჯულების სისტემაში სახელმწიფოში სტატისტიკა სწორედ აი არსულწლოვანთა დანაშაულების შესახებ, 14 წლამდე ბავშვების სტატისტიკის შესახებ, რადგან როცა ვსაუბრობთ რაღაცების თქვათ პრევენციაზე ან აღმოფხვრაზე, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე, რა ტიპის დანაშაულებთან და ამ და ასე შემდეგ. ჯერ ვისაუბროთ მოდი ისევ სოციალურ მუშაკებთან დაკავშირებით და განიდების პროგრამასთან დაკავშირებით. სოციალური მუშაკები, რომლებიც განიდებულ ბავშვებთან მუშაობენ, ესენი არიან პრობაციის აგენტო სოციალური მუშაკები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს ალტერნატიული, რაც შეიძლება მეტი პროგრამა, სადაც ჩაერთვებიან, თქვათ, განრიდებაში, განრიდების პროგრამაში მოხვედრილი ბავშვები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიზარდოს აი ამ პროგრამების, ეგრეთ წოდებული სერვისების რაოდენობა, სადაც მოხდება ამ ბავშვების ჩართვა და სადაც უფრო მეტი პირობა იქნება აი ამ ბავშვების რეაბილიტაციისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ რაც ახსენეთ და სპეციალიზაციაზეც მინდა გავამახვილო, ეს ადამიანები, სოციალური მუშაკები არიან გადამზადებულები, სპეციალიზირებულები, თუმცა სპეციალიზაცია არ გულისხმობს, სპეციალიზაცია არ არის ერთჯერადი პროცესი, ეს მუდმივად უნდა მიმდინარეობდეს, მუდმივ რეჟიმში და ეს ეხება არამარტო სოციალურ მუშაკს, არამედ ყველა პროფესიონალს, ვინც ბავშვთან მუშაობს მართლმსაჯულების თუ სხვა სფეროში. ახლა რაც შეეხება თქვენს კითხვას 14 წლამდე ასაკის ბავშვებთან დაკავშირებით, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არის კანონსაწინააღმდეგო ქცევა, მას ვერ უწოდებთ ჩვენ სამართლებრივად დანაშაულს. ამასთან დაკავშირებით სტატისტიკა არსებობს, რომლის მიხედვითაც ბოლო პერიოდში გარკვეულწილად მომატებულია ასეთი ვთქვათ ქმედებების რაოდენობა, კანონსაწინააღმდეგო ქმედების, მართლმსაწინააღმდეგო ქმედებების რაოდენობა, თუმცა აქვე ცალსახად უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არის საკითხი, რომელიც ცდება მართლმსაჯულების სფეროს და ეს საკითხი არ შეიძლება განვიხილოთ მართლმსაჯულების კონტექსტში. თუმცა ამასაც არ ვამბობთ, რომ ესეთი ქმედებები სახელმწიფოს მხრიდან უპასუხოთ და რეაგირების გარეშე უნდა დარჩეს. არავითარ შემთხვევაში მიზეზი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი, ამაზე ჩვენ კვლევა არ ჩაგვიტარებია. ყოველ შემთხვევაში მიზეზი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი, ეს შეიძლება იყოს ძალადობა, უგულებელყოფა ბავშვის, ეს შეიძლება იყოს თანატოლთა ზეგავლენა, ეს შეიძლება იყოს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხიც, ზრდასრულთა მიერ ბავშვების ჩართვა დანაშაულებრივ საქმიანობაში. ამ კუთხითაც ალბათ ძალიან საინტერესოა კვლევის ჩატარება და ესე ვთქვათ, ამ მიმართულებითაც უნდა დავინტერესდეს. ეს შეიძლება იყოს სიღარიბე და უამრავი სხვა მიზეზი და ფაქტორი შეიძლება ქონდეს დანაშაულს. ანუ რაღაც სისტემური ხასიათი ამ პრობლემების მატებას გამოდის. და ის თეორიული და პრაქტიკული რეფორმა, რაც თქვენ ისაუბრეთ, რომ 14 წლამდე ასაკის ბავშვები, როცა კანონსაწინააღმდეგო ქმედებას ჩადიან, ისინი დაცულებიერენ და მათთვის ყველაფერი არის გათვლილი და გათვალისწინებული, რომ ისინი არ მოხვდნენ ამ სიტუაციაში, მაინც რაღაც სტატისტიკა გვეუბნება, რომ რაღაც სხვა პრობლემები ხელს უწყობს, რომ ეს სტატისტიკა გაიზარდოს. კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ მე კი მინდა განმარტო, რომ მე რაზეც ვისაუბრე, ეს ეხება სისხლის სამართლის მართლმსაჯულების სისტემაში მოხვედრილ ბავშვებს, ანუ 14 წლიდან ზემოთ. მოგეხსენებათ, ჩვენთან სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ასაკი იწყება 14 წლიდან, ხოლო 14 წლამდე ბავშვები არ ხვდებიან და არც უნდა მოხვდნენ მართლმსაჯულების სისტემაში. აქ ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია განათლების სექტორის როლი, სოციალური სექტორის,
ბავშვთა დაცვის სექტორის, ხოლო მართლმსაჯულების სისტემას ამ შემთხვევაში მხოლოდ გამოვლენის და გადამისამართების ფუნქცია აქვს. აი ამ მიმართულებით რა ძვრებია ამის შესახებაც მინდა გითხრათ და რეფერირების მექანიზმთან დაკავშირებით დაანონსებული იყო შესაბამისი ცენტრის შექმნა, თუმცა ეს ცენტრი დღემდე არ არსებობს და აი რატომ არ ხერხდება ეს? დაანონს ჩვენ მომზადა კონცეფცია და შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელშიც ჩვენც აქტიურად მონაწილეობდით და გონია რომ ის კონცეფცია რაც შემუშავდა მნიშვნელოვნად შეუწყობს მდგომარეობის გაუმჯობესებას ხელს, თუმცა ჯერჯერობით ეს მექანიზმი არ არის შექმნილი და ჩვენც მოუთმენლად ველოდებით ამ მექანიზმის შექმნას, რომ შემდეგ ტექნიკური დახმარება მიმართოთ აი ამ მიმართულებით, რომ გაუმჯობესდეს ეს სისტემა. აღნიშნული სისტემა, სადაც თუნდაც 14-მდე ასაკის ბავშვების მიერ ჩადენილ დანაშაულების შესახებ ინფორმაციაც იქნებოდა, ეს ბაზებიც არ არსებობს, როგორც მე ვიცი, თუმცა საინტერესო მინისტრმა თქვა ერთი წლის უკან 2018 წელს და ახლახანაც თქვა, რომ უკვე 2020 წლის დასაწყისში შეიქმნება, რამდენად შეიძლება ვთქვათ თეატრულკენ სიტყვებს ვენდოთ, რომ აი შემდეგ წელს უეჭველი შეიქმნება, თქვენთან რა ტიპის კომუნიკაცია აქვს იუსტიციის სამინისტროს და რამდენად ითვალისწინებს სწორედ რეკომენდაციებს? კი ბატონო, მე როგორც აღვნიშნე, ჩვენც ასევე ველოდებით ამ მექანიზმის ამოქმედებას მოუთმენლად, რადგან გონია, რომ აი იქ არსებული პრინციპები და ის მექანიზმი, რასაც ეს კონცეფცია გვთავაზობს, ჩვენ დაგვეხმარება იმ მდგომარეობის გაუმჯობესებაში, რაც დღეს გვაქვს. მოკლედ ესე იმედიანად შეიძლება რომ დავამთავროთ თქვენთან საუბარი. თუმცა მარია, ერთი საკითხი მინდა აუცილებლად, ერთ საკითხს მინდა ხაზი გაუსვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბავშვების სტიგმატიზება, რომელთაც თქვათ გარკვეულწილად კონფლიქტი აქვთ კანონთან, იმიტომ რომ სტიგმატიზება კიდე ერთხელ უწყობს დანაშაულის ზრდას და განმეორებითი დანაშაულის ზრდას ხელს. კიდე ერთხელ ამბობ იმას, რომ პასუხი უნდა იყოს აუცილებლად მხარდამჭერი და არ უნდა იყოს სადამსჯელო. შობლების რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს სხვადასხვა სექტორის ერთობლივი მუშაობა და არა მარტო მარცხენა. ეხლა ჩვენ დღეს ვიხილავდით ყველანი ერთად ვისხედით თეატრულ კენს ერთ განცხადებასაც ამონარიდი გვაქვს, სადაც ამბობს, აი წავიკითხავ ეხლა მე და საინტერესოა თქვენი დამოკიდება როგორი იქნება, ანუ საუბრობს კონკრეტულ ადამიანებზე და ამბობს, რომ ვინც თქვა მინდა ყველა იმ ბავშვი მივესალმო, ვინც მასთან ერთად მე-11 დაწესებულებიდან გაიგო ჩვენი პოლიტიკა, მიხვდა რომ ეს მისთვის კეთება და არა ჩვენთვის და გადავიდა დაბალი რისკის დაწესებულებაში, სადაც თამაშობენ ჭადრაკს, სწავლობენ გეოგრაფიას, სწავლობენ მათემატიკას და მათი კერპი არის არა ალ კაპონე, არამედ ნონა გაფრინდაშვილი. ანუ ამ მიმართულებით ერთი მხრივ ჩანს, რომ ის მიესალმება იმ ბავშვებს, რომელიც აირჩე გეოგრაფია, ნონა გაფრინდაშვილი, ასე შემდეგ. აი იმ ბავშვებს, რომელთანაც თქვა თუნდაც მენტალობაში და თუნდაც ხშირად ესმის ალ კაპონეების გული, იმ ბავშვების საპასუხოდ რას ამბობს საინტერესოა? მე ვერ გეტყვით, კონკრეტული განცხადება არ მაქვს მოსმენი, თუმცა ზოგადად საერთაშორისო სტანდარტზე ჩვენი არასრულ ტონთა მართლმსაჯულების კოდექსი გულისხმობს სწორედ მარიაბილიტირებელ მიდგომას და ვის და ბავშვთან ინდივიდუალურ მიდგომას და სწორედ მათ ვინც არ აირჩია, ვთქვათ, ან რა აქვს გარკვეული, ვთქვათ, პრობლემები, მათთან უფრო მეტ მუშაობას, მათი მოტივაციის გასზრდას და ჩართვას მსგავს აქტივობებში, რათა შემდგომ უკვე მოხდეს მათი სრული რეაბილიტაცია და განმეორებითი დანაშაულის რისკი შევამციროთ და ნავირიდოთ თავიდან უკეთეს შემთხვევაში. თეონა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. თეონა კუჭავა, გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც არასრულ წონთა მართლმსაჯულების საკითხზე გვესაუბრებოდა და იმ კოდექსზე, იმ პროექტებზე, რომელიც არსებობს ქვეყანაში და თქვენი რეკომენდაციებიც არის ძალიან საინტერესო ამასთან. წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მორიგი სტუმარი გელოდება ხაზზე. ეხ ლაზარე ჯიბლაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი, ანალიტიკოსი, ჩვენ კი მშვიდობებით, წარმატებებს გისურვებ, რა თქმა უნდა, და მარიამ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ შეწყალის პოლიტიკაზე. ჩვენ უკვე დაუწყეთ ამ საკითხზე მუშაობა, ერთ გადაცემაშიც ვისაუბრეთ, თუმცა კითხვების საზოგადოებას ისევ აქვს, თუ რა პრინციპით განხორციელდა და რა იყო ეს არგუმენტი, რაც სალმე ზურაბიშვილმა თქვა, რა არგუმენტები საფუძველზე მიიღო ეს გადაწყვეტილება და ამადა სხვა კითხვებს ჩვენ სწორედ ლაზარეს დაუსვამთ, რომელიც ხაზია, როგორც ჩვენ ვიცით. ლაზარე, საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით, მიესალმებით. მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა მოწმისთვის.
Lazare, მე ძალიან პატარა ფრაზა უნდა წავიკითხო, რას გულისხმობს ზოგადად შეწყალება და შემდგომ უკვე რაღაც თქვენთან გავიაროთ სამართლებრივ საკითხებზე, გვაქვს კითხვები. მჭარდებული შეწყალების საკითხის განხილვისას მხედველობაში მიიღება ჩადენილი დანაშაულის საშიშრობის ხასიათი და ხარისხი, ადრინდელი ნასამართლეობა, სასჯელის მოხდისვა და სასჯელის მოხდის ადგილებში მისი ქცევა, ასევე მჭარდებულის ოჯახური პირობები და სხვა. და შეწყალების ჰუმანური აქტის მიღებამდე მხედველობაში უნდა მიიღებოდესო ყველა ეს კომპონენტი, ესე არის განმარტებული შეწყალება. თქვენ აი თავიდან დავიწყოთ, რა პროცედურების გავლით ხდება შეწყალება და მოხდა თუ არა ამ პროცედურების დაცვა იმ შემთხვევაში, რა შემთხვევაზე ჩვენ გვაქვს საუბარი ახლა. კი ბატონო. პირველ რიგში ხა შეწყალებაზე რა ვისაუბროთ, შეწყალება როგორც ასეთი ორი გზით ხდება, ხო? ერთი არის პრეზიდენტის მიერ შეწყალება და მეორე არის პენიტენციური სამსახურის ვადამდე ადგანთავისუფლების მუდმივი მოქმედი კომისიის, ეგრეთ წოდებული უდოს კომისია, საზოგადოებისთვის ეს არის უფრო ცნობილი შეწყალება. რა შეეხება პრეზიდენტის მიერ შეწყალებას, ბოლო პერიოდში და ბოლო წლების განმავლობაში ეს საკითხი არის საზოგადოებაში განსაკუთრებული კითხვის ნიშნების ქვეშ. რაც შეწყალებას, ანუ როგორც ასეთი განსაზღვრავს, პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუცია და ერთ-ერთი პრეზიდენტის უფლებამოსილებად განიხილავს. ჩვენთან პრობლემა ზუსტად ის არის, რომ რეგულირებული ეს საკითხი შეწყალება ზუსტად მოხდეს არ არის ჩვენი კანონით. ეხლა თქვენ რაც წაიკითხეთ, იგივე თავი იყო მოქმედი და აქამდე და ესეთ დამკვიდრებული პრაქტიკა იყო, რომ საქართველოს პრეზიდენტი საკუთარი ბრძანებულობით ამას არეგულირებდა და შესაბამისად ეს კომისია იქნებოდა, შეწყალების კომისია, რომელიც ამ კრიტერიუმების საშუალებით განიხილავდა შესაძლებელ პირთა ამ შესაძლებელ პირთა და შემდგომ პრეზიდენტი იღებდა უკვე გადაწყვეტილებებს. თუმცა აქაც იყო ადრე პრობლემა, მაგრამ რაც შეეხება ახალ პრეზიდენტს, ქალბატონმა ზურაბიშვილმა, როგორც გახდა პრეზიდენტი, შესაძლებლის კომისია გააუქმა და ანუ ერთპიროვნულად გადაწყვიტა ამ გადაწყვეტილებების მიღება შესაძლებასთან დაკავშირებით. Ну, როგორც ასე ეხება კონსტიტუცია პირდაპირ არ ამბობს, რომ შეწყალების კომისია უნდა შეიქმნასო, მაგრამ ესეთი პრაქტიკა არსებობდა და ესეთი პრაქტიკა მოქმედებდა აქამდე საქართველოში. პრეზიდენტის გადაწყვეტილების შემდეგ კი 91 პირი იქნა შეწყალებული ამ ბოლო შეწყალებების ჩათვლით, სრულებით ბუნდოვნად და გაურკვევლად რა კრიტერიუმებით როგორ და დიდი ხელმძღვანელა ზოგადად პრეზიდენტმა ასეთი გადაწყვეტილება. ლაზარე, როცა ვამბობთ, რომ ეს არის პრეზიდენტის დისკრეცია და პრინციპში ვამბობთ იმასაც, რომ ამ კომისიას, შეწყალების კომისიას ჰქონდა პრეზიდენტისთვის რეკომენდაციის მიცემის ხასიათი, ნუ კონსტიტუცია აძლევს პრეზიდენტს საშუალებას, რომ ერთპიროვნულად გადაწყვიტოს ეს საკითხი, ხომ? ანუ ამ შემთხვევაში რას ამბობს? სამართლებრივად დასაბუთება საჭიროებს თუ არა ეს საკითხი, როცა თან ვამბობთ, რომ ეს არის პრეზიდენტის დისკრეცია? კი ბატონო, პრეზიდენტის დისკრეციის განმარტება ისე, რომ თითქოს პრეზიდენტს შეეძლოს აბსოლუტურად ყველაფერი დააკეთოს, არის არასწორი თავის შინაარსით, იმიტომ რომ პრეზიდენტის დისკრეცია ცოლდება, ნუ ეს არის უფლებამოსილება, რომელსაც აძლევს კონსტიტუცია, ხო? და ეს არ შეიძლება კონსტიტუციის ფარგლებს და კონსტიტუციის მიღმა განვიხილავდეთ ამ დისკრეციულ უფლებამოსილებას, ხო? ანუ პრეზიდენტი თავისი დისკრეციული უფლებამოსილების განხორციელებისას მხედველობაში უნდა იღებდეს კონკრეტულ კრიტერიუმებს და ამ ანგარიშვალდებულებისგან ეს უფლებამოსილება მას არანთავისუფლებს. ანუ ის კითხვები, რაც საზოგადოებაში ისმება, არის სრულებით ლეგიტიმური და ანუ მოსახლეობას, რომელიც ირჩევენ, ხო, პრეზიდენტს აქვს ამ კითხვების დასმის უფლება. ანუ ლაზარე, ჩაგეკითხები თუ შეიძლება, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ პრეზიდენტს აქვს უფლება, თუმცა ამ უფლების გამოყენებისთვის ჩვენ ვალდებულად ხვდით მას, რომ პასუხი გაქვცეს რაღაცეებზე. კითხვებზე გაქვცეს პასუხი. უფლება ზუსტად ისე უნდა განვიხილოთ ჩვენ, რომ ანუ თავისი არსიდან, ანუ შეწყალების არსიდან გამომდინარე უნდა განვიხილოთ ეს უფლება, რომელიც უფლებამოსილება, უფლება, რომელიც პრეზიდენტს გააჩნია. ანუ შეწყალების არსი რა არის, ხო? არის ესეც არ არის ჩვენ კანონდობლობით ზოგადად ესე პირდაპირ რეგულირებული, მაგრამ ეს არის ჰუმანური აქტი, რომელიც არის სხვადასხვა ჩანაწერებში ხდება კიდეც ჰუმანური აქტი და სისხლის სამართლებრივ პოლიტიკასთანაც უნდა იყოს ეს შესაბამისობაში. რაც თავისუფლებას ხა უკანონო ქმედებას, კორუფციას, მსგავს რაღაცებს ხო აბსოლუტურად გამორიცხავს, მაგრამ ამასთან ერთად
პრეზიდენტი თავის გადაწყვეტილების მიღებისას უნდა ითვალისწინებდეს და ეს გადაწყვეტილებები უნდა იყოს ამ სისხლსამართლებრივი პოლიტიკის ჰუმანურობასთან და ეს ჰუმანური აქტი უნდა იყოს პრეზიდენტის მხრიდან. აუცილებლად ვისაუბრეთ იმაზე, რომ პრეზიდენტმა გამოაცხადა მორატორიუმი, რაც პრეზიდენტის დისკრეცია საჭიროებს თუ არა ეს შემთხვევა, ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება განმარტებებს თუ აქვს პრეზიდენტს უფლება რომ განმარტებები საერთოდ არ გააკეთოს და კიდევ ამ საკითხში დავამატებ იმასაც რომ ეს მორატორიუმი რა ვადით შეიძლება საერთოდ გაგრძელდეს და ეს თუ შელახავს თუ არა იმ ადამიანების უფლებებს რომლებიც ელოდებიან დიახ და აკმაყოფილებენ ზემოთ ჩამოთვლილ კრიტერიუმებს აი რა ვითარებას მივიღებთ ან ჩვენ ახლა ადამიანის უფლებათა ცენტრს გვაქვს ძალიან დიდი პრაქტიკა გვაქვს მაგალითად პატიმრებთან მუშაობით და ეხლა ფლობთ ინფორმაციას და გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია მშავდებულებთან ხო პატიმრები მშავდებულები ამ პროცესს რა თქმა უნდა დიდი ყურადღებით აკვირდებიან და ძალიან ბევრ მათგანში გულის აცრუება და ასე ვთქვათ ძალიან ნეგატიური დამოკიდებულებაა ამის მიმართ. მორატორიუმს და შეეხება ხა რომ ვთქვათ რომ აი მორატორიუმი გამოუცხადა ალბათონა პრეზიდენტმა თავის თავს, ხო? ეს არის ჩემთვის საათლებრივი ნონსენსია, იმიტომ რომ ანუ პრეზიდენტის უფლებამოსილებაში თუ შედის შეწყალება, მას შეიძლება არ შეეწყალებინა, ანუ მორატორიუმის გამოცხადების აზრს გამოცხადება საერთოდ აქ აზრს მოკლებულია, მაგრამ მეორე მხრივ უფრო დიდი პრობლემა აქ ის არის, რომ ზუსტად ეს ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, რომ საკუთარი ქცევით მიაღწიონ რესოციალიზაციას საზოგადოებაში და დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს, იმ შეცდომის გამო დაუშვათ, თუ დავარქვათ ამ შეცდომას, პრეზიდენტის შეცდომის გამო ეხლა უნდა დაისაჯონ. რაც თავისთავად ვერ იქნება და არ შეიძლება ეს იყოს გამოსავალი 2016 წელს, იმიტომ რომ შეწყალების ეს სკანდალები არ არის ქართული საზოგადოებისთვის ახალი და ეს გასულ ხელისუფლებებსაც ახასიათებდა და პრეზიდენტებსაც ახასიათებდა სკანდალში გახვევა ამ თემატიკის ირგვლივ. 2016 წელს ადამიანის უფლებათა ცენტრმა მოამზადა კვლევა, რომელშიც იმ დროსაც გთხოვდით და მოვითხოვდით, რომ გაწერილიყო კაფიოდ ეს კრიტერიუმები, რისი მიხედვითაც ხდებოდა შეწყალება და ასევე პრეზიდენტის ანგარიშვალდებულებასთან დაკავშირებითაც, ასევე ძიმე და განსაკუთრებული ძიმე და დანაშაულების დროს დაზარალებულთა და ჩართვას ამ პროცესში, ან მათი წარმომადგენლების ჩართვას, რაც ესეთ სკანდალებს თავის მხრივ ლაზარე, ბოლო კითხვასაც დაგისვამ, თუ შეიძლება. ნუ ჩვენ საუბრობთ დისკრეციაზე, ამ შემთხვევაში შეწყალების დისკრეციაზე, მორატორიუმის დისკრეციაზე, მაგრამ თქვენ ისევ ამბობთ, რომ ამ ყველაფერს ჭირდება მაინც განმარტება, რომ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. შესაძლებელია თუ არა, რომ ამავე ლოგიკით სამართლებრივად დადგეს ამ უფლების გამოყენების გამო პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი? თქვენ როგორ ფიქრობთ? ამ უფლების გამოყენების გამო პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხის დაგვა, მე ისე არ დავაყენებდი ამ საკითხს. თუმცა, ანუ სოფლიო პოლიტიკის ისტორიაში არის ერთი შემთხვევებიც, რომ მაგალითად ჩეხეთის შემთხვევაში ერთი პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყო სწორედ შეწყალების უფლებამოსილების გაქორწილების გამო და ამის თვითონ შეწყალების რეზონანსულობას რა თქმა უნდა ადამიანებს და მოქალაქეებს აქვთ აღშფოთების უფლება. აქ უფრო საუბარია დღესდღეობით რა პროცესებიც მიმდინარეობს იმ შეწყალებ როგორ დახორციელდა თავად ეს შეწყალება და არის თუ არა დანაშაულის ნიშნები და როგორც ვიცით მოკლევა ამ საკითხთან დაკავშირებით დაწყებულია და იმპიჩმენტის წესით კონსტიტუციის დარღვევის შემთხვევაში აუცილებლად ამოქმედდება. რაც შეეხება პრეზიდენტის დაკითხვასაც საგამოძიებო უწყებაში, თუ კი ეს გამოძიებისთვის საჭირო იქნება, მიგვაჩნია რომ აუცილებელია და არ არის პანაცეა არც ერთი თანამდებობის პირობა თავის არიდებისთვის, იმ ქმედებისთვის, რომელიც ჩაიტინა პირ. ლაზარე, მადლობა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. ანუ ის გაქვს, მაგრამ თან არ გაქვს პასუხები აუცილებელია. ლაზარე ჯიბლაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი, ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ლაზარე. ბოლოსკენ უნდა გადავიდეთ. უკვე ძალიან, ისე ვთქვათ, საინტერესო სპორტული სიუჟეტზე.
უნდა გაგაცოთ ადამიანები, რომლებიც დაგარწმუნდები, რომ შეზღუდული შესაძლებლობა არაა განაჩენი. გაგაცნობთ ადამიანებს, რომელთა მოტივაცია და სპორტული ჟინი დღითი დღე იმატებს სპორტული შედეგის გაუმჯობესების პარალელურად. ივანეს სიუჟეტის თავი გმირები სპორტსმენები არიან, სულეს არის თქმაც სიუჟეტის ნახვამდე გსურს და თქვენ უკვე უნდა ნახოთ სიუჟეტში ყველაფერი. მე ძალიან დავიმუხტე ამ შეჯიბრებით, შეიძლება ითქვას, ჩვენ დავუტოვოთ მაყურებელს ეს სიუჟეტი. რა თქმა უნდა, დავემშვიდობოთ ერთმანეთს, შეხვდებით ხოლმე ტრადიციულად 19 საათზე, კარგად ზანდებოდეთ. ნახოთ. ალბათ უკვე გაგიჩნდათ კითხვა, სპორტის რომელ სახეობას უყურებთ ახლა? გონი ყველაფერი თანდათან ნათელი ხდება. ეს ამბუტანთა ფეხბურთში საქართველოს რეგულარული ჩემპიონატია. შესაძლოა სპორტის ამ სახეობის შესახებ არაფერი ხსმენიათ, ამიტომ მოკლედ მოგიყვებით. ქალაქ ბათუმის გუნდი უკვე მესამე წელიწადია რაც მონაწილეობს და ნელა უმჯობესდება ჩვენი ბიჭების, ჩვენი ამპუტანტი ფეხბურთელების მდგომარეობა სატურნირო ცხრილში. შინდისელი გმირების პარკი სადაც არის, იქ არის ხელოვნური საფარი მინდორი, სადაც იქ ვარჯიშები გვაქვს კვირაში ორჯერ. ჩვენ პარაოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები ვართ პარალელურად და ამ ხრივ ძალიან დიდი შეხვედრები გვაქვს ჩვენ წელიწადში რამოდენიმეჯერ ფესტივალის სახით. სხვადასხვა ქალაქებიდან ვიწევთ წარმომადგენლებს და გვაქვს ურთიერთშეხვედრები ოლიმპიური ფესტივალის სახით. ბევრი ვარჯიში და შრომა სპორტის ყველა სახეობისთვის უცხო არაა, მაგრამ ამპუტანთა ფეხბურთის სათამაშოდ ცხოვრების რაღაც პერიოდში ამ სახეობის სპორტსმენებს საზოგადოებაში დამკვიდრებული სტიგმებისა და სტერეოტიპების დაძლევა მოუხდათ. 23 წელია მე თვითონ ფეხი მაქვს გაკარგული. მქონდა ის სტერეოტიპებიც, რომ გარეთ გამოსვლაც მე არ მინდოდა და რაღაც, მაგრამ ეს ძალიან ადვილად გადავლახე. შეზღუდული შესაძლებლობის უნდა შევძლოთ ჩვენ იმის დამტკიცებას, რომ შეგვიძლია რაღაცის მიღწევა. თავისთავად პირველ რიგში უნდა მონდომება, რათა მიაღწიო დასახულ მიზანს. არის ეს სპორტშიც და არის საერთო ცხოვრებაში. ბათუმის გუნდში ძალიან მეგობრული გარემოა ჩვენთვის. პირველ რიგში არის ერთმანეთთან შეხვედრა პირველ რიგში და შემდეგ არის კვირაში რამოდენიმე დღე გვაქვს რომელსაც ვარჯიშობ და ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობ ვარჯიშებს დავიხარჯოთ და თამაშებზე. აღნიშნული სპორტის განვითარება 90-იან წლებში იწყება საქართველოში. პირველი გუნდები იქმნება დედაქალაქში და შემდეგ რეგიონებში. პარასპორტი კი დღითი დღე ვითარდება საქართველოში. 90-იან წლების ბოლოს იყო შექმნილი საქართველოში ამპუტანტ ფეხბურთელთა რამოდენიმე გუნდი, მაგრამ მე მოხდა წვეტა და აღდგა 2013 წელს შეიქმნა FC გუნდი. მარტო ფეხბურთი არ არის საქართველოს ამპუტანტთა ფეხბურთი. 12 სპორტის სახეობაა პარასპორტის იმაში განვითარები და აჭარასაც ძალიან დიდი წარმატებები აქვს. მე ვიცი, ერთ-ერთი პირველი არის სპორტი, რომელსაც შეუძლია ადამიანს, სადაც შეუძლია ადამიანმა გამოავლინოს თავისი მაქსიმალური შესაძლებლობები და დაჟე მეტის. ხო და აი ამ ხრივ, ამ პარასპორტის ხრივ ძალიან დიდი შესაძლებლობა და შანსები არის, რომ გამოხვიდე ასპარეზზე. გაგიცნოს ხალხმაც და ხალხიც გაიცნო და ჩაერთო შენს იმ საზოგადოებრივ მოძრაობაში და იმ საქმიანობაში და შენც რაღაც წვლილი შეიტანო, არ იყო დამჯდარი სახლში, რაღაც ჩაკეტილი შენ ერთ სფეროში და გააკეთო შენს შენი შესაძლებლობის მაქსიმუმი. სპორტული დარბაზები, ინვენტარი, დაფინანსება, ჩემპიონატებში მონაწილეობა, ეს ის გამოწვევებია, რომელთაც დაძლევა სჭირდება. ზემოთ ხსენებული საკითხები ფინანსურ და მატერიალურ მხარდაჭერას გულისხმობს. მაგრამ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი: მორალური მხარდაჭერა, ანუ გულშემატკივარი. გულშემატკივრობის ფრივ ახლა საერთოდ არის რეკლამა გასაკეთებელი იმისთვის, რომ ანუ თამაშებია ამადა სპორტში, პარასპორტსმენები თამაშობენ, ეს რეკლამირება და ეს ძალიან მცირედ არის მიწოდებული ხალხისთვის. აუცილებლად უნდა ყავდეს გულშემატკივარი ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ეს თავიდანვე როცა ჩვენი გუნდი იკრიბებოდა, მაშინ ფაქტიურად გამოგვივიდა, რომ ქუჩაში ვიპოვეთ ერთმანეთი. სატელევიზიო მედიის უფრო მეტი გაშუქება რო იყო ცენტრალური ტელევიზიები და იმით უფრო მეტი ხალხი შეხვდებოდა და მე კიდევ ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, ანუ ჩემნაირი თვითონ ერთი ზის სახლში არ გამოდის და აი ცნობადობა
ხალხი უფრო მეტი მოტივაცია იქნება იმ შიშუმო პირებსაც და თქვენ იმასაც და წარმატებების მეტი იქნება თავისთავად. დღევანდელი შეხვედრა ბათუმის გუნდისთვის არასასურველი შედეგი დასრულდა, თუმცა მიუხედავად ამისა წარმატების შანსი ჯერ კიდევ არსებობს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ ორივე გუნდს 10 ქულა ჰქონდა და ეს პრინციპულობა ბიჭებმა თავიანთი ენერგიის ხარჯზე კიდევ ერთხელ აჩვენეს დღევანდელ დღეს და არაუშავს დღევანდელ დღეს კი წავაგეთ, მაგრამ კიდე 5 ტური გვაქვს და ვიბრძოლებთ საქართველოს ჩემპიონობისათვის. გვაქვს კიდევ შანსი და ალბათ ღმერთით გამოგვივა